ფიქრებმა შორ-შორს წამიყვანა. ნათელ ლამაზ გზაზე გამიყვანა. მაღლა მაღლაცაში ამაფრინა. ტკბილი დედის კართა დამაფინა. ხათრი მორიდება. ცრემლი სიყვარულის. ჩემ თვალზე უულევ წყარო დედინება. შენი სიყვარული, შენი მფარველობა. ციდა მზის ხივივით მათბობს მეფინება. ჩემო მშვენიერო, ჩემო მარგალიტო, თვალებს დავხუჭავდა შენს კვართთან მეტირება. ვიცი ღონე მიხდილს, რომ არ მიმატოვებ, დიდი იმედით და რწმენით მეღვიძება. ჩემო მოშრიალე, ჩემო მოალერსევ, შენი ცას დამიწას, შენთვის ვიამბორე, შენთვის მუხმოდრეკით, შენი ზიარებით, ყველა დღეს მხნედ და ამაღად მივაგორებ. შენ უფლის დედა ხარ, შენ ჩემი დედა ხარ, ენით უთქმელი სიტყვა და ქება ხარ. სინათლე, სითბო, რწმენა და რხენა ხარ, შენ ჩვენი მოდგმის იმედი, შველა ხარ. დედა შევსქერი სამყაროს თვალით, დედა ცხოვრების ნაპერწკალია. ჩუმად ლოცულობს ათნო სიტყვებით, დედა ოცნების ნატრის თვალია. მიყვები აღმართს ნენი ნაბიჯით, გულს ვერ მიგრილებს ნიავი მთისა. მის ხანში შესვლა ძლიერ განვიცდი, დედა დედაა თუნდაც იწლისა. კარს რომ შევაღებ დედის ხმა მესმის, გულს დამიამებს მისი ხმა წმინდა. ხედავ აკვანს წმენს ნაზი ფერებით, და ისე ვისმის ჩუმი ნანინა. ცისკრის ლოცვაა დედის სიტყვები, მზის სხივზე მეტად მინათებს მათბობს. დედის ფუსფუსი, დედის ჩურჩული, უდამ ესმოდის მიამას ნატრობ. დედა ატკბილის საგალობელი და სიყვარულის უფრთო ფერია. მე მასზე, დიდზე, დიდ სიყვარულზე, მხოლოდ მცირედი დამიწერია.